ღმად ვარ ჩეშფოთებულები კანონმდებლობით, რომელიც ამჟამად მუშავდება საქართველოს პარლამენტში. ამის შესახებ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა უცხოური გავლენის გამჭოლობის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით განაცხადა. მეთიუ მილერის თქმით, ქართული ოცნების ლიდერებმა საქართველო დააყენეს საეჭვო ტრაექტორიაზე, რაც საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროატლანტიკურ გზას და ძირს უთხრის ამერიკა-საქართველოს ურთიერთობას. მილერის განცხადებით, შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ყურადღებით აკვირდება საქართველოში მიმდინარე მოვლენებს. ღმად ვარ ჩეშფოთებული კანონმდებლობით, რომელიც ამჟამად მუშავდება საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში. ჩვენ ასევე ჩეშფოთებული ვართ და ვგმობთ ცრუ ნარატივს, რომელსაც ხელისუფლების წარმომადგენლები იყენებენ კანონმდებლობისა და ანტიდასავლური რიტორიკის დასაცავად. ქართული ოცნების ლიდერებმა საქართველო დააყენეს საეჭო ტრაექტორიაზე, რაც საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროატლანტიკურ გზას და ძირს უთხრის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობას. ეს ჯერ კიდევ კანონპროექტია და არ ვაპირებ კომენტარის გაკეთებას კონკრეტულ პასუხებზე, რომლებიც შეიძლება განვახორციელოთ, მაგრამ ვფიქრობ, ჩვენ საკმაოდ ნათლად განვაცხადეთ, რამდენად სერიოზულად ვუყურებთ ამ საკითხს და რამდენად შეშფოთებული ვართ.